ავტომობილი უკვე დიდი ხანია აღარ ასრულებს მხოლოდ გადაადგილების ფუნქციას. ახლა ის ინოვაციური ტექნოლოგიების გამოცდის პოლიგონი გახდა. დღეს ავტომობილის საწოვის დანიშნულებით ელექტროენერგიას იყენებენ. ავტოპილოტის დახმარებით გადაადგილდებიან და მათი დანიშნულების ადგილზე გამოძახება სმარტფონის პროგრამის საშუალებითაა შესაძლებელი. მალე კი მათ 3D პრინტერის დახმარებითაც გააკეთებენ. Арсо изе диди хнизин орма компаниям мцире зомис электромобилис гамошба даануса, ромлис титкмис ყოლა ხილული დეტალი შასის, სკამებისა და შუშების გარდა 3D პრინტერის მეშვეობით იქნება გაკეთებული. Мцире зомис ეს მანქანა smart cars გავს, თუმცა ზომაში კიდევ უფრო პატარა. Როგორც ცნობილია, ავტომობილს 80 კმ/სთ სიჩქარის განვითარება და სულად დატენის შემთხვევაში 150 კმ-ის გავლა შეუძლია. შედარებით ნაკლები სიჩქარის განვითარების უნარი იმაზე მეტყველებს, რომ ეს ავტომობილი განსაკუთრებით კარგი შიდა საქალაქო გადაადგილებისთვის იქნება. ის პირველი ავტომობილი გახდება, რომელიც ხელმისაწვდომი იქნება ფართო საზოგადოებისთვის. წარმოება 2018 წლის ბოლოსთვის დაიწყება. ევროპულ ბაზარზე კი ის 2019 წლის შუა რიცხვებში გამოჩნდება და მისი ღირებულება $10,000 იქნება. აღსანიშნავია, რომ ავტომობილის ნაწილების წარმოება და აწყობა სამ დღეში ხდება.